أو برونزي تترشي شمود قوما أكتئور فازاشية دارغرط بولا سيزونس شمود قوما ساكس تاويسي پيربي ده شمود قوما ساكس توكس پيربي تاويسي ميت قوما بي ده تندنسي بي ميتو متاس ماشين روطسا ساكمي مكيرز كتبا سخبا درس چونس تومرب تانيرتاد ويسا اوبرب تروغوريا ورياتا سوطس دو تخيطلس شمود قوما زامتري سيزونس مكيرز تندنسي بي და ჩვენ სტუმრები არიან ელენე ხარიტონაშვილი, ორიფლეიმის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ჩვენი ხშირი სტუმარი და თინიკო მსხვილიძე, ორიფლეიმის ვიზაჟისტი. ასევე მარიამ სამხარაძე დაგვეხმარება ულამაზესი და უმშვენიერესი, რომ გავიგოთ როგორი უნდა იყოს შემოდგომა ზამთრის მაკიაჟი, მაგრამ მანამდე ელენე გამარჯობა და გვითხარი, ყველას ძალიან რასელოდება ხოლმე მაყურებელი. მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, ჩვენი ეთერი საინტერესო ხოლმე ჩვენი გათამაშებებით და ჩვენი ეთერის დასაწყისში მსურს დღევანდელი ეთერის გათამაშებას დავანონსოთ, რომლის გამარჯვებული მიიღებს დეკორატიული მაკიაჟის მთლიან ნაკრებს, რომლითაც შეგვიძლიათ გავიკეთოთ ის ტრენდული მაკიაჟი, რომელსაც დღეს თინიკო წარმოგვიდგენს. ზუსტად ის ფერები და ის პროდუქტი იქნება საჩუქარში. წამყვანებს შეგვიძლია მონაწილეობა მიიღოთ თუ არა? არა, ვახოთ გადადე ეგ მობილური დროზე. მოემზადეთ ახლა მე დავსო შეკითხვას და შუა დღის Facebook გვერდზე ასევე დაიდება შეკითხვა. პირველივე ავტორი, ვინც დაწერს სწორ პასუხს, მიიღებს აღნიშნულ საჩუქარს. შეკითხვა კი მდგომარეობს შემდეგში, რომელია ორიფლეიმის დეკორატიული კოსმეტიკის პოპულარული, ყველაზე პოპულარული ორი ბრენდი. გისმენთ, გისმენთ კი არა და დაწერეთ და ჩვენ გავაგრძელებთ. დაგვირეკეთ ან დაგვემესიჯეთ. მოდი გავიმეორებ შეკითხვას, რომელია ორიფლეიმის დეკორატიული კოსმეტიკის პოპულარული ორი ბრენდი. და ჩვენ განვაგრძოთ საუბარი და ჩვენ ამ ორ ბრენდს დღეს აუცილებლად შევეხებით და თინიკო წარმოგვიდგენს ამ ორი სერიის პროდუქციას, თუმცა დასაწყისში სურს აღვნიშნო, რომ ჩვენი დეკორატიული კოსმეტიკა არის საკულტო ლეგენდარული, დაურწმუნებული ვარ, რომ საქართველოში ერთ ქალბატონებს ჩვენი ერთი პროდუქტი მაინც აქვს გამოყენებული და ჩვენი პორტფოლიო მუდმივად ახლდება, წლის განმავლობაში ყოველთვის თავაზობს ჩვენს მომხმარებლებს სიახლეებს და დღეს სწორედ ამ სიახლეებს წარმოუდგენთ ჩვენს მაყურებელს და აქვე დავწერთ, რომ ჩვენი პროდუქცია იქმნება სხვადასხვა ბიუტი ინდუსტრიისა და მოდის სახლების ტენდენციებზე დაყრდნობით და ჩვენი მეცნიერები სტოკჰოლმსა და დუბლინში ჩვენს ლაბორატორიებში ქმნიან ჩვენს პროდუქციას, რომლებიც ალამაზებს ქალბატონებს სოფლიოს მასშტაბით. და ასევე ჩვენი პროდუქციის შექმნისას ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ მათი შექმნის ტექნოლოგიას და ინგრედიენტებს. ჩვენ წინაგადაცემებშიც აღვნიშნეთ, რომ ჩვენი სახის მოვლის სერიების ინგრედიენტები კი არის გამოყენებული დეკორატიულ კოსმეტიკაში, რომლებიც არამხოლოდ გვალამაზებს, ასევე ჩვენ კანს ზენს, ახალგაზრდულ იერს ატენიანებს და უვლის კანს. თქვენი ტუჩსაცხი არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ ძალიან ლამაზი ფერია. კი, ზოგადად თინიკოც ამაზე უკვე ისაუბრებს, რომ ამ წლის ერთ-ერთი მთავარი ფერი არის ბორდოსფერი და წითელი და ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ფერია ხოლმე წითელი, თითქმის ყოველთვის მისვე წითელი ტურსაცხი და ჩვენ პორტფოლიოში სხვადასხვა ტექსტურის შემადგენლობის ტურსაცხები გვაქვს წარმოდგენილი, რომელსაც უკვე დეტალურად ვისაუბრებთ და ახლა მიდან ნელ-ნელა სიტყვა გადავცე ჩვენს ვიზაჟის თინიკოს, რომელიც გაგვასმის პროდუქცია და შემდგომ უკვე შეგვიძლია ჩავერთოთ დავსვათ კითხვები და ინტერაქტიულად გავაკეთოთ. მე მაშინ თუ არ მიწყენ, ჩემო ბახო, ხადავალ თინიკოსთან და მარიამთან და უფრო ახლოდან დავათვალიერებ ყველაფერს და დავიწყოთ. აბა, მარიამს უკვე თითქმის დასრულებული მაკიაჟი აქვს, იმიტომ რომ ეთერში ვერ მოვასწრებდით ამ ყველა ეტაპის გავლას და გვითხარით და გვიჩვენეთ რა არის გამოყენებული მაკიაჟის კეთებისას. ანა, მე მაქვს ერთი შეკითხვა, სანამ დაიწყებ, ძალიან მნიშვნელოვანია ბაზის შექმნა, ხო? როგორც ვიცი, მაკიაჟი საუცლებელია, რომ ჯერ ბაზა შეიქმნას, რადგან მე დავაშენებ კოსმეტიკას, რომელსაც მე უკვე ლამაზად მოიხდენს ქალბატონი. ხო, სწორია ვარ? სწორი ხარ. მართალია და ძალიან მიხარია, რომ ძალიან დიდი ცნობიერებულები ვართ ყველა იმაში, როგორ კეთებ მაკიაჟი, მაგრამ მაინც გადავიდეთ უფრო დეტალურად ჩავშალოთ, გავიაროთ ის, როგორ შეიძლება მომზადდეს სახე და მთავარი, რაც მინდა ვთქვა, როგორც ელენემ აღნიშნა, 2024 წლის შემოდგომისა და 2025 წლის ზამთრის შემოდგომა ზამთრის ტენდენციები მაინც ასე ვთქვა, თავის წესებს კვარნახობს და მთავარი რაც არის, ეს არის მოვლილი დატენიანებული კანის ეფექტი.
იმიტომ რომ შემოდგომა ზაფხულის შემდეგ კანი მეტ მოვლას, მეტ დატენიანებას მოითხოვს, შესაბამისად დეკორატიული ხაზიც უნდა გამოვიყენოთ. რითი ვახტანთ მოვლილ და დატენიანებულ კანის ეს არის არჩეულებრივი პროდუქტი, რომელიც ძალიან მიყვარს, მასში ბევრი ოქროსფერი ესეთი ნაწილაკები არის და ეს არის შრატი პრაიმერი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტია იმისათვის, რომ კანი მომზადდეს და ტონალური იდეალურად განაწილდეს კანზე და მეორე ეტაპი, რაც კიდევ პირველი ვისვამთ ამას. პირველი არის ეს, მეორე ეტაპი ეს არის უკვე თვალის მომზადება და ეს არის უკვე კონსელიერი, მინდა აღვნიშნო რომ ეს არის პროდუქტი, რომელიც შეიცავს ჰიალურონის მჟავას და ესეც არანაკლებ მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ნებისმიერი სირთულის ნაოჭი ჩაიშალოს და ტონალურისა და პრაიმერ კონსელიერების გამოყენების დროს ტონალურის და მათი ნარჩენები არ იყოს ნაოჭებში. არ ჩავიდეს ნაოჭებში, ხშირად რჩება ხოლმე უსიამოვნოდ, ხო, ეს ტონალური და ასე კონსილერი. მოდი ვაჩვენე, ეს ორი პროდუქტია, ეს ხო ვაჩვენეთ, მოდი. აი ეს, კი. კი ბატონო, ეს ტონალური, ეს არის კონსილერი და მაგრამ ეს არის თავარი, ასე ვთქვათ, მომქმედი გმირი, იმიტომ რომ ამ პროდუქტის დახმარებით შეიძლება მივახციოთ არაჩვეულებრივად უკვე განაწილებული ტონალურისა და კარგად ჩაშლილი კონსილერის. ესე იგი, ვიწყებთ ამით, შემდეგ თვალი, სახე განვაგრძობთ და რა მოდის და ტონალურზე ვილაპარაკებ თუ შეიძლება ცოტა მეც, იმიტომ რომ რა არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ავარჩიოთ, ანუ რას ვაქცევთ ყურადღებას ტონალურისა და კონსილერის არჩევის დროს. ეს არის ის, რომ უნდა იყოს არაკომოდოგენური, უნდა შეიცავდეს HD Pro ფილტრებს და რას ნიშნავს ეს, იმიტომ რომ სამყარო არის უკვე ციფრული, შესაბამისად ფოტო, ვიდეო გადაღებების დროს ნაკლებად რომ ჩანდეს ნაოჭი, ღია ფორები, შესაბამისად და ნაკლებად დახჭირდეს დამუშავება ფოტო და ვიდეო მასალის, აი ეს პროდუქტი ზუსტად აი ამ პრო და HD ფილტრების დახმარებით ვახცევთ იმას, რომ კანი იდეალურად გამოიყურება და შესაბამისად ეს ტონალურიც მათ შორის არის ის ტონალური, რომელიც არაჩვეულებრივად მუშაობს ფოტო ვიდეო გადაღებების მარიამის კანზე ნამდვილად გამოიყურება იდეა. კი, მარიამის კანზე ზუსტად ეს პროდუქტები არის გამოყენებული. ეხა რა შეეხება გადავალ უკვე თვალზე. თვალი ეს არის თვალზე გვაქვს მსუბუქი smoky liner-ით, ესეც ტრენდია და კიდევ მთავარი მომქმედი გმირი ფერებში ეს არის მოვარდისფრო ფერები და რა თქმა უნდა კრემოვანი ტექსტურები და აუცილებლად მინდა რომ ესეც გაჩვენოთ, იმიტომ რომ ყველაზე მარტივად შეიძლება აი ასეთი შეფერილობის სუბუქი smoky-ის გაკეთება, აი ასეთი კრემოვანი ჩრდილები ძალიან კარგი სამუშაოა, ასევე ესეთი ბზინვარე. ეს ყველაფერი ჩრდილებია. ეს ყველაფერი ჩრდილებია. გლოსი და ტურსაცი არ გეკონოს. გლოსი და ტურსაცი არ არის, ეს არის ჩრდილები, უბრალოდ ასე ვაჩვენებ, უფრო კარგად გამოჩნდება მათი ფერი და ესეთი ასე ვთქვათ, სხვადასხვა შეფერილობა არის და ამას უკვე თვითონ ადამიანი არჩევს. როგორ ჭირდება, მაგრამ ახლა რომელია გამოყენებული თქვათ, იმიტომ რომ აინტერესებს ხოლმე შედეგი. აი ესენი არის ახლა გამოყენებული. აი ეს ორი ფერი არის გამოყენებული. მოდი მე ვაჩვენე. აი თქვენა ჩვენეთ. და აი ესეც ნახეთ, ეს ღია მესამე ფერი. მოკლედ ისეც მინდა ვთქვა, რომ ჩრდილების გამოყენების დროს მინიმალური ეს ფერთა რაოდენობა ეს არის 4 ფერი, ერთი მათ შორის საბაზისოა და ამიტომაც არის ღია ფერი. ლაინერიც მაინტერესებს მე, იმიტომ რომ მარიამზე ახლა ლაინერი არ ყვირის და არანათებს. ხო, იმიტომ რომ ეს არის მსუბუქი ლაინერი, კი, მსუბუქი ლაინერი, ესეც ასე ვთქვათ, მივახციეთ ჩრდილების შეიძლება ამის გაკეთება, შეიძლება ლაინერითაც გაკეთდეს, მაგრამ უფრო მეტად ესეთი ფერადი ლაინერების პალიტრა არის და აბა აქვს მოკლედ ფერადი ლაინერი, აი ამ ჩრდილებით, უფრო სწორად, აი ამ ჩრდილებით შეიძლება ესეთ გამოყენებული მუქი ფერები შეგვიძლიათ რომ გავაკეთოთ. მჰმ, ცოტა დრო გრჩება, გავაგრძელოთ 3 წუთი. და ტუჩი, მოკლედ, ტუჩებზე გადავალ ახლა, ეს არის ტუჩი, ნახეთ ძალიან ბევრი ფერი არის წითლის წარმოდგენილი, ჩემზე წითელი, ასე ვთქვათ, ტურჩაცხი მაგელინესავით გამოყენებული, ჩემი საყვარელი ფერია ესეც და მოკლედ ამ სეზონზე ძალიან ტრენდული არის წითელი. თამამი ღრმა ნებისმიერ შეფერილობის ფერები ღიადან ასე ვთქვა ცივი და თბილი. იგივე შეკითხვა უნდა დაგისვათ, რა უსვია ახლა მარიამს, ან რომლის მიქსი ეს? აი ეს არის. ეს არის. ეს არის და ამ ტუჩსაცხის მთავარი ღმერთო. კი, და ამ ტუჩსაცხის მთავარი ღირსება ის არის, როგორც ყველა ტუჩსაცხის ჩვენ, მაგრამ განსაკუთრებით მიყვარს ეს ტუჩსაცხი, იმიტომ რომ მდგრადია საკმარისი ერთხელ წავისვათ ტუჩზე. და დღის ბოლომდე არ აქვს მნიშვნელობა ვის აუზმებთ, ყავას დავლებთ თუ რა, ასე ვთქვათ, რაც არ უნდა გავაკეთოთ, ყველაფერს უძლებს, მოკლედ არ ტოვებს ყავს. ფელენეს რა უსია.
ელენეს რა უსვია, ელენეს იცალი. იგივე. აი რა საინტერესოა, სხვადასხვა ტუჩი და სხვადასხვანაირად. იმიტომ რომ ტუჩი რა ყველაზე მთავარი უსაფრთხო პომადა ყოფილა. ტუჩსაცხი, ხო? შეგძლია შენც გამოიყენა. რატომ ყველას გასხვებული ტუჩის შეფერილობა გვაქვს თვითონ. შესაბამისად, თუ ტუჩსაცხს ვარჩევთ, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ჩვენი ტუჩის ფერიც, იმიტომ რომ სხვადასხვა მეცაც გეტყვით, მეცეც თქვენ სამივე სხვადასხვა ფერია, ოღონდ სამივე მომწონს. კი. და სამივეზე სხვადასხვა ფერი. კარგი. ჩვენ უნდა დავასრულოთ პატარა შტრიხები გოგო. პატარა შტრიხები და ახლა ვიტყვი მთავარი ვინტაჟური, ასე ვთქვა, ტრენდი ეს არის სწორი პასუხი გვაქვს უკვე გათამაშებაზე, იმიტომ რომ შეგვიძლია ვთქვათ ბრენდიც, რასაც იყენებთ. კარახი არ გამოვა. კარგი, ეს არის დევან ხაზი. აი, არ ვიცი. დევან ხაზი, აი ეს ტონალურებიც და ხელში მიკავია ახლა ორფერი ბლაში და მინდა გითხრათ რომ არის ჯორდანის კი ორფერი ბლაში, ეს არის მთავარი ვინტაჟური ტრენდი, რომელიც მოიცავს იმას, რომ ეს არის დრეიფინგის ტექნიკა, რას ნიშნავს, ეს არის ყრიმალებზე ორი ფერის ბლაშის დრეიფინგის ტექნიკა, რომელიც ასე ვთქვათ ძალიან აი ასე კეთდება, ეს არის ყრიმალებზე ორი ფერის ბლაშის გამოყენება და არ უნდა იყოს მკვეთრა გამოხატული კონტურები, უნდა იყოს ბუნებრივი აუცილებლად. აი ბლაშმა ნამდვილად დაასრულა და რაღაც განსხვავებული პეცი შემატა, ძალიან ლამაზი აღმოჩნდა ეს ჯორდანის ეს პროდუქტი. დიდი მადლობა. ხო, ჰიალურონის მჟავა შეიცავს არაჩვეულებრივად ატენიანებს კანს და მოკლედ ძალიან მარტივი პროდუქტია იმისთვის, რომ იყოთ ლამაზე. კი ბატონო, მე დავუბრუნდები ელენეს, მოდი სწორი პასუხი თქვენ თქვით ელენე და მე ვიტყვი გამარჯვებულის სახელსა და გვარს. უკვე დავასახელეთ, გავაჟღერა ჩვენი ორი ტოპ ბრენდი, ეს არის ზივანი და ჯორდანი გოლდი, რომლებიც გამოიყენება პროფესიონალური მაკიაჟის გასაკეთებლად, ჩვენც არერთხელ ვიყენებთ სხვადასხვა მოდის ჩვენებაზე და მოდი ხა გამოვლინოთ გამარჯვებული და აუცილებლად გამოგიგზავნით ჩვენ ნაკრებს. გამარჯვებული გახლავთ შორენა სიხუაშვილი, რომელმაც ზივან და ჯორდანი ზუსტად სწორად გამოიცნო და პირველმა, რაც თავარია, ყველაზე სწრაფიც აღმოჩნდა. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა. მადლობა თქვენ. რა გველოდება შემდეგ კვირაში? დავტოვოთ საიდუმლოთ თუ ვთქვათ? შეგვიძლია ვთქვათ უკვე ანონსი გავაკეთოთ. შემდეგი გადაცემა შეეხება საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ პროდუქტს, რომელიც ბევრი ქალბატონის ასე ვთქვათ დეკორატიული კოსმეტიკის ჩანთაში და ყოველდღიურობაში გამოიყენება, ეს არის არომატები. ჩვენი გადაცემა შეეხება არომატებს და ასევე სიახლე არომატებსაც გაგაცნობ და წარმოგიდგენთ. მშვენიერი, რა თქმა უნდა, გათამაშებაც გვექნება და დაელოდეთ მომდევნო. მე პროდიუსერებს უნდა ვთხოვო, რომ შემდეგ ხუთშაბათსაც მე ვიყო, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს, ხო? მორიგეობის ცხრილში რომ მე ჩამწეროთ ხუთშაბათს თუ შეიძლება.